როგორც ეწერა იმას ნაგარმარტებით ბარათში, მაგრამ მოხდა ეს თუ არ მოხდა, მე ამაზე კომენტარს ვერ მოგცემ. მქონდა მცდელობა რომ ასთან დაეკავშა დაემყარებია რაღაც სექსუალური კავშირი. მეტი არ ვიცი. რამდენ ამის გამო გაათავისუფლეთ ეს? არა, არავინ სამსახურიდან არ გამეთავისუფლებია, ერთმა თანამშრომელმა დაწერა განცხადება წასვლის შესახებ, რომელიც რამოდენიმე ჯერ თხოვდა და უკმაყოფილო საბოლოოდ წავიდა სამსახურიდან, ყველა საკუთრება რომ სამსახურიდან წავიდა ხო. მოხსენებით ბაროთან დაკავშირებით მეორე დღესვე ეს საკუთები იქნა გადასამული პროკურატურაში. ანუ ის ფაქტი, რომ ვიღაცა რაიმის დაჩქმალვას, მიჩქმალვას ან დამალვას აპირებდა ჩვენი მხრიდან, ეს არის აბსურდი.